მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ოთო ფერაძე, EBAO Digital-ის თანადამფუძნებელი და მმართველი დირექტორი და დღეს გესაუბრებით ელექტრონული კომერციის შესახებ. ვიდრე დავიწყებდე, მინდა გითხრათ, რომ მე ორივე მხარეს ვყოფილ, როგორც ელექტრონული კომერციის პლატფორმების და სოლუშენების დეველოპერი, ასევე ელექტრონული კომერციის მქონე ბიზნესმენი. ასე რომ მესმის როგორც ბიზნესის და ბიზნესმენის, ვისაც ელექტრონული კომერციის ბიზნესი აქვს და ასევე მესმის ტექნიკური მხარეც. მინდა გესაუბროთ დღეს თქვენ ბიზნესმენებს ან მომავალ ბიზნესმენებს, ვისაც გაქვთ გადაწყვეტილი დაიწყოთ ელექტრონული კომერციის ბიზნესი, ან უკვე ელექტრონული კომერციის ბიზნესში ხართ და შესაბამისად გსურთ მიიღოთ დამატებითი ინფორმაცია. ელექტრონული კომერციის ბიზნესი არ არის უბრალოდ ერთი ელექტრონული საიტი. ელექტრონული კომერციის ბიზნესია მთელი სისტემა, რომელიც შედგება სხვადასხვა შემადგენელით. სისტემა მოიცავს ელექტრონული მაღაზიის დეველოპმენტს, კონტენტის შექმნას და განთავსებას, სოციალური მედიის არხების შექმნას და მართვას, ციფრულ მარკეტინგს და რეკლამას, მონაცემების ანალიზს და ელექტრონული მაღაზიის მართვას. ერთ-ერთი ასეთი შემადგენელია თვითონ ელექტრონული კომერციის ვებგვერდი, რომელიც არის, ასე ვთქვათ, ელექტრონული კომერციის ბიზნესის ვიტრინა და დასაწყისში აუცილებლად დადგებით იმის წინაშე, რომ ელექტრონული კომერციის ვებგვერდი შექმნათ. რაც უნდა გაითვალისწინოთ ელექტრონული კომერციის ვებგვერდის შექმნის დროს, არის აირჩიოთ სწორად პარტნიორი. პარტნიორის აირჩევის დროს აუცილებლად ყურადღება მიაქციეთ, რომ პარტნიორი იყენებდეს, ესე ვთქვათ, ღია კოდის სისტემებს, რომ შესაბამისად სამომავლოდ შესაძლებელი გახდეს პარტნიორის შეცვლის შემთხვევაში, ბიზნესში ყველაფერი ხდება, რომ შესაბამისად მემკვიდრე კომპანიას ადვილად შეეძლოს გადაიბაროს ეს საიტი და შესაბამისად განავითაროს და გააგრძელოს ტექნიკური მხარდაჭერა. ფასთან ერთად გაითვალისწინეთ გამოცდილება, რადგან ბევრი დეველოპერი არის ბაზარზე, მაგრამ გამოცდილი და სწორი პარტნიორი, ვინც გაგიძღვებათ თქვენს ელექტრონული კომერციის ბიზნესში და იქნება თქვენი გვერდით ნებისმიერ გამოწვევის დროს და იქნება პასუხი ნებისმიერ გამოწვევაზე, არის ცოტა. ამიტომ აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება გამოცდილებას. და მესამე რაც აუცილებელია პარტნიორის არჩევისას, შეხედეთ, რომ შესაძლებლობა გქონდეს, რომ გაგიწიოთ სწორი ტექნიკური მხარდაჭერა, რადგან როდესაც ბიზნესი გექნებათ და უკვე გაყიდვები წავა, ტექნიკური მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია. თითეული დაკარგული საიტიდან გაყიდვა თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და თუ პარტნიორი არ იქნება სწორ დროს და არ იქნება სწორი ტექნიკური მხარდაჭერა, შესაბამისად შეიძლება წარმოგეშვათ სხვადასხვა პრობლემები. ვებგვერდის დამზადების შემდეგ საჭირო იქნება გააკეთოთ ინტეგრაციები. ინტეგრაციები გადახდის სისტემებთან, აირჩიოთ სწორი ბანკები, ინტეგრაციები გადაზიდვის სისტემებთან, რომ აირჩიოთ სწორი მიმწოდებელი, შესაბამის სწორფასად, რომ მიქონდეთ, რადგან მომხმარებელს აუცილებელია დაბალი ფასები მიწოდების და შესაბამის ERP თუ CRM სისტემებთან. რადგან საწყობის და ნაშთის მართვაც და შეკვეთების მართვაც ცენტრალიზირებულად თუ გიეს, რა თქმა უნდა, თქვენთვის საჭიროა, გაქვთ ფიზიკური მაღაზია, მაღაზიები, ან მრავალი პროდუქცია და შესაბამისად გსურთ ცენტრალიზირებულად მართვა, ძალიან მნიშვნელოვანია. საიტის დამზადების შემდეგ თქვენ დაგჭირდებათ აუცილებლად შექმნათ ან მოიძიოთ კონტენტი. რადგან თუ კი მზა პროდუქციას ყიდით და შესაბამის მომწოდების კონტენტი აქვს, უკვე მზად, შეგიძლიათ სთხოვოთ, მოგცეთ, მაგრამ თუ თქვენი პროდუქციას მზა კონტენტი არ აქვს, მოგიწევთ ამ კონტენტის შექმნა. ფოტო გადაღება, ვიდეო გადაღება, ტექსტების შექმნა, რადგან შეიძლება ფიზიკურ მაღაზიაში თქვენი პროდუქტი თვითონ იყოს, ვიტრინას და იდოს და თავის თავს აჩვენებდეს მომხმარებელს, მაგრამ ონლაინ აუცილებელია, რომ მომხმარებელმა ეს თქვენი პროდუქცია ნახოს, მის შესახებ გაიგოს და შესაბამისად მიიღოს გადაწყვეტილება ყიდვაზე. კონტენტის შექმნის დროს აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ კონტენტი პასუხებდეს შემდეგ კითხვებს. თუ რატომ უნდა შეიძინოს ეს პროდუქტი? თუ ეს პროდუქტი რაში ეხმარება მომხმარებელს და თუ რით ჯობია სხვა ვთქვათ კონკურენტ პროდუქციას.
კონტენტის შექმნის, საიტზე ატვირთვის და ელექტრონული კომერციის მაღაზიის გაშვების შემდეგ აუცილებელია ასევე დრო დაუთმოთ სოციალური მედიის არხების შექმნა და მათი არსებობა დღესდღეობით დამეთანხმებით ალბათ კრიტიკულია ელექტრონული კომერციის მაღაზიისათვის. სოციალური მედია არ არის უბრალოდ განათავსოთ პოსტები. სოციალური მედია არის კომუნიკაციის წყარო მომხმარებელთან, ნდობის გაღრმავებისათვის და ასევე გაყიდვების გაზრდისათვის, რომელსაც ასე ვთქვათ, ციფრული მარკეტინგი უზრუნველყოფს. ციფრული მარკეტინგის პარტნიორი კომპანიის არჩევაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ციფრული მარკეტინგი არის მთავარი მამოძრავებელი გაყიდვებისა. ციფრული მარკეტინგის ბიუჯეტის განსაზღვრაც ძალიან მნიშვნელოვანია ელექტრონულ კომერციაში. ზოგჯერ ბიზნესს გონია, რომ თუ კი გააკეთებს ელექტრონული კომერციის მაღაზიას, გაყიდვებიც ავტომატურად მოვა. მაგრამ ეს ასე არ არის, რადგან თუ კი თანხას არ დახარჯავთ ციფრულ მარკეტინგში, თქვენი გაყიდვები ძალიან მინიმალური იქნება თუ ნულოვანი არა. ზოგადად, ციფრულ მარკეტინგში მიღებული პრაქტიკაა თვიური ბრუნვის 10-დან 30%-მდე დახარჯვა. ანუ თუ თქვენს ელექტრონულ კომერციას ბრუნვა აქვს 10,000 ლარი ყოველთვიური სიტყვაზე, აუცილებელია მინიმუმ 1000 და მაქსიმუმ 3000 ლარი დავხარჯოთ რეკლამაში. გამომდინარე პროდუქტის ხასიათიდან და კონკურენციიდან. შესაბამისად, ვის მიანდობთ თუ როგორ სწორად მიანდობთ ამ თანხებს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რადგან ბევრი კომპანიები უბრალოდ პოსტავენ და შესაბამისად spends, ასე ვთქვათ, რეკლამებს აყენებენ, მაგრამ არ უყურებენ თუ როგორ გააუმჯობესო, ანუ performance marketing-ს არ აკეთებენ. ჩვენ გირჩევთ დაერჩიოთ კომპანია, რომელიც თქვენ შეგპირდებათ performance marketing-ს, ანუ თქვენი ფულის იქ უკეთესად დახარჯვა, სადაც უკეთესი შედეგი მოაქვს და მონაცემებიდან გამომდინარე ამის ოპტიმიზაციას. ელექტრონული კომერციის უმთავრესი შემადგენელი ნაწილი არის მონაცემები, რადგან შეიძლება დასაწყისში რაღაც გადაწყვეტილებები ინტუიციას დააფუძნოთ, მაგრამ სამომავლოდ, როდესაც უკვე ელექტრონული კომერციის მაღაზია დაიწყებს მონაცემების შეგროვებას, აუცილებელია ყველა გადაწყვეტილება მონაცემებზე დაყრდნობით იყოს. თუ კი თქვენ არ იცით, საიდან მოდის თქვენი მომხმარებელი, რომელი არხიდან უკეთესი კონვერსია აქვს, რა პროდუქტი, რა სეზონურობით იყიდება, რომელი პროდუქტი უფრო სწრაფად იყიდება, რა შესაბამისად საწყობი, როდის რა პროდუქციით უნდა შეავსოთ და ინსტინქტურად იღებთ, ინტუიტიურად, უბრალოდ ინტუიციურად იღებთ ამ გადაწყვეტილებებს, მაშინ თქვენი ბიზნესი ალბათ ვერ განვითარდება და შეიძლება შედეგიც საერთოდ სავალალოდ ადგეს. ამიტომ ელექტრონულ კომერციაში მონაცემების ანალიზი უმთავრესი საკითხია. შემდეგი შემადგენელი ელექტრონული კომერციის სისტემის მართვაში არის თვითონ კადრები. იმიტომ რომ ბევრჯერ და მცდარად გონიათ ხალხს, რომ ელექტრონული საიტის გაშვების შემდეგ ის თავისით იმუშავებს, თავისით გაყიდის და მოიტანს გარკვეულ შემოსავალს. მაგრამ ეს, ასე ვთქვათ, მოლოდინები არის მცდარი, რადგან ელექტრონული კომერციის მაღაზია არის იგივე მაღაზია, როგორც შეიძლება იყოს ფიზიკური მაღაზია. შეიძლება სხვადასხვა ფუნქციონალურად შემადგენელი და კადრები ყავს, ასე ვთქვათ, მაგრამ ბიზნესის მხრივ იგივე მაღაზია და თავისი დანახარჯები აქვს. როგორც მაგალითად კადრები. ჭირდება ელექტრონულ მაღაზიას იჯდეს ადამიანი და მართოს. უპასუხოს შეკითხვებს, დაარეგულიროს ფასები, დაარეგულიროს ფასდაკლებები, გააგზავნოს შეთავაზებები, გააფორმოს შეკვეთები, გაანახლოს ნაშთები და ასე შემდეგ. ერთ ელექტრონულ მაღაზიას მინიმუმ ერთი ადამიანი მაინც ჭირდება რომ მართოს. და ბოლოს, მინდა გითხრათ, რომ თუ ეხლა იწყებთ ბიზნესს, ძალიან კარგია, რადგან შეცდომები არ დაგიშვიათ. და შესაბამისად გვადევნეთ თვალყური, რადგან ყველა ამ თემას, რაც ჩამოთვალეთ, ყველა ამ შემადგენელს შემდეგ ვიდეოებში დეტალურად ჩავშლით. დაწერე ასევე კომენტარში ქვემოთ, თუ რაიმე შეკითხვა გააქვს და ჩვენ გაქვს სურს პასუხი.
და აუცილებლად შემდეგ ვიდეოებში განვიხილავთ თქვენ თემებს. მადლობთ ყურადღებისათვის, მადლობთ მოსმენისათვის. იმედია მოგაწოდეთ საინტერესო ინფორმაცია. მომავალ შეხვედრამდე. კარგად.